ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა სააგენტო ინფოცხრის ოპერატორის სცემა ინციდენტი ლანჩხუთში მოხდა. დავით ჩავლეიშვილს, ვინმე, ზურაბ, კვირკველიამ, თავში ჩაარტყა და კამერა დაუმტვრია. ოპერატორს გატეხილი აქვს, შუბლი და დაზიანებული აქვს, თვალი. სისხლის, ნაკვალევი, საინფორმაციო სააგენტოს კუთვნილ მანქანაზეც დარჩა. დაზარალებული უკვე დაიკითხა. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ლანჩხუთის გამგეობის სააგენტოს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. ჟურნალისტი და ოპერატორი მსაჯარო მოხელეების ჩაწერას ცდილობდნენ, რომლებიც გამგეობის თანამშრომლებს მიკროავტობუსებით ბათუმში კონცერტზე დასასწრებად მიჰყავდათ. გაციე მიკროფონი თორემ დაიკუჭება. ამ სიტყვებით ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ჯერ ინფოცხრის ჟურნალისტს მიმართა, შემდეგ კი ოპერატორს ხელი მოუქნია. ფაქტს თვითმხილველებიც ჰყავს. ერთ-ერთი მათგანი გურია-ნიუსის ჟურნალისტია, რომელიც იხსენებს, რომ ინციდენტის შემდეგ გამგებლის მოადგილეს არაადეკვატური რეაქციები ჰქონდა. ის ისტერიულად იცინოდა და ამბობდა, რომ არაფერი დაუნახავს. გაციე მიკროფონს და დაიკუჭება ვატყობ. გაციე ეს ლოგეუნებია. გაციე ეს ლოგეუნებია. გაციე ხოლმე დაუნახავს და სამშობლოა ახალგაზრდა აგრესიული კომოვიდა ჩვენ სინაუნდა კამერაზე ამ მიარტა ხელი და ამერ მომწა შუქს ქოქერენო ამ როცა თან იყრიალა კიდეც და ამ დროს ოპერატორს მოუქნია ხელი მე კამერაც დაუვარდა და ხორხდებ მეორეჯერ დაარტყა.